ჩვენ რომ გვიყვარს ისეთი ამბები თუ აგზელებს ლეონდელ გადაცემას და ასეთივე სტუმრები გვყავს დიახ ერეკლე გეწაძესა და ელენე კალანდაძის პროექტის Bad Habits ფარგლებში შექმნილ ახალ სიმღერაზე გაკეთდა ანიმაციური ვიდეო რგოლი რომლის პრემიერაც რა თქმა უნდა დილის შოუში შედგება და ჩვენი სტუმრები უკვე სტუდიაში არიან ელენე კალანდაძე თავად ისინი როგორ ხსენებენ დეტალებს Salami, შეიქმნა ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთებიც შეიქმნა შემდეგ ნაირად. მოკლედ გვეძებდი. გვეძებდი. აი ხარ დღეს ძალიან კაი. გოგონას, რომელსაც შეეძლო რეპი, გარეპვა, რეპო, გარეპვა. აჰა. ხოდა ეს ამდო შემეხმიანა რომ მე კიდევ ვეძებ ბიჭსა რომ უსად შეუძლია რეპებისთვის ბიტები გამიკეთოსო და ესე დავკონტაქტებდი და ვარ მარტო ძალიან საინტერესო არის ეს გაცნობის ამბავი იმიტომ რომ კი ერეკლე გეწაძე ასე ვიცოდი რა თქმა უნდა და პირველი რაც მოვისმინე და რამაც ძალიან ისეთი დიდი შთაბეჭდილება მოახდინა იყო წინწყარო რა და შემდეგ შევეცადე რომ მეთქე ეგებს შევეხმიანო ეგებ რაღაცნაირად მოხდეს ჩვენი კოლაბორაცია და პარალელურად ხდებოდა ის რომ ეს ეძებ და რეპერ გოგოს ახლა ესე რეპერად მე ჩემთვის ვერასოდეს ვერ მოვიაზრებდი მაგრამ ხო მაგრამ აი რაღაც ეს შემოთავაზება რომ მითხრა არ შევუშინდი მეთქი რატომაც არა მოდი სადო თქო და იმდენად რაღაც ძალიან გავუგეთ ერთმანეთს მეგობრულად მუსიკალურად საერთო ინტერესი ზუსტად და ეს არის აი იმის გარანტია რომ მე შემდეგ გააკეთო ძალიან საინტერესო რაღაცები და ასე არის პრინციპში თითქმის ერთი წელია უკვე ერთმანეთს ვიცნობთ და ყოველ დღიურად რაღაც ახალ პროდუქტს ვაკეთებთ და აი კონკრეტული პროექტით დაიწყო Bad Habits-ი და Bad Habits-ის გარდა ჩვენ კიდევ სხვა პროექტები გვაქვს და ნუ Bad Habits-ი პირველი არის პირველი და რაღაცა განსხვავებული რას მოიცავს ეს პროექტი ძალიანად რომ ისაუბრებთ Bad Habits-ი რას მოიცავს და მოიცავს ელექტრონულ მუსიკას საცეკვაოს და ტრეპს ანუ რეპს და ანუ აი ეს რაღაცა სინთეზი არის რომელშიც ასევე ჩატენილი მაქვს ვოკოდერით რა ანუ ეს ელექტრონული ხმა Daft Punk-ი რო უშვებს ხოლმე ხმას აი ეგეთი ხმა უკვე შენი ხმით ვიცით ეს ჩვენ გამოგებლებმა კი აი ეს ყველაფერი არის შეზავებული და რაღაცა ესეთი ის გაკეთებული მიქსი ხო და ძალიან კომპოზიცია საერთიანებს თუ ჯერ ერთზე მუშაობთ თუ როგორ არა რაღაც ალბომი არის შეკრული რაღაცნაირად ბევრი გამოვიდა არ ვიცი რაღაცა 12 კომპოზიცია გვაქვს არა იმიტომ რომ მართლა ყოველ დღე მუშაობთ ხო ყოველ დღე ხდებით საპრემიერო კონცერტი გახსოვთ ჩვენს მაყურებლებსაც ახსოვთ კონცეპტ არტის ფარგლებში იყო ხო არტოს ბაქში კი არტოს ბაქში 5 ივლისს კი კარგად გახსოვთ ძალიან კარგი კონცერტი იყო იცი რა არის პრინციპში ჩვენთვისაც არის როგორი ამბავი იცი რომ ეს პროექტი იმ დენ რაღაცას მოიცავს რომ საქართველოს რო გადავხედოთ საქართველოსში არსებულ მსგავს რაღაცებს პრინციპში აი ზუსტად აი ამ მიმართულებით როდესაც გოგო რეპავს ბიჭითან მღერისთან ვოკოდერით მღერის მსგავსი რა არ არისო და შესაბამისად ეს არის ინოვაცია ეს არის რაღაცა ახალი ჟღერადობა რომელიც ფიქრობ რომ საინტერესოც უნდა იყოს და ჩვენ გვაქვს იმის ამბიცია და გვაქვს სურვილი კიდევაც რომ რაღაცნაირად საქართველოს გაცდეს და გავაგონოთ ჩვენი ხმა თელმსოფლიოს და ამაზეც მუშაობთ რა რაღაცა მაგზავნით უცხოურ ლეიბლებთან და იმედი იქნება ხო ერთადერთი პანდემია პანდემია მე მაგაჩნია აი ერთადერთი პანდემიამ შეგვიშალა ხელი რომ აი რაღაცა შეგვაფეთქა ყველაფერი დასრულდა ნუ არ ვაკურთოთ ეს კლიპი და მე უკვე ვიდეოზე გავაგრძელოთ საუბარი სიამოვნებით მოგისმენთ და შეგხედავთ ასე რომ პრემიერა ჩვენს ეს პრემიერა დილის შოუს ეთერში Why you coming? Won't you just get up? Say some more time, line up. Speak it up.
murder, don't fall. It's not justice, that's just so hard. Just because you're falling doesn't mean it's over now. Everything's okay, yeah, no need to make a cry. The big second just to steal the parents out of power. Raise your head up high, try to be a voice aloud. Make your own mystery, return into real story. What is it that you're thinking? And what is it that you're faking? But it's in your mind, cause no one's gonna like the cry. Motion designer, South Sari, როგორც ჩანს. Რა მაინტერესებს ციდან იდეა თქვენი იყო რომ ანიმაცია გაკეთებული იყო და მე შეხვით ანანოს თუ როგორ ანანოს ანუ ერთობლივი იდეა იყო მაგრამ ესე კონკრეტულად არ მითქოს რომ აი ეს ანიმაცია მინდა ესეთი ანიმაცია რაღაცა უკვე თავისუფალი იყო ამაში. ხო იცი რა ანანოს ერეკლე მიაწოდა ჩვენი არსებული იმ პერიოდში რაც ჰქონდა მომზადებული ჩვენი სიმღერები კომპოზიციები და ანანომ აი ამ კონკრეტულზე გამოთქვა სურვილი და პრინციპში მართლა ძალიან მოუხდა ტექსტი თვითონ არის რაღაცნაირად. ტექსტი შეიძლება შენი? კი, ტექსტი ყველაფერი მეკუთვნის მე, ყოველთვის მე თვითონ წერ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვცდილობ რა ეს ჩემი გულიდან ამოძახელი რაღაცები, ყველა სიმღერას აბსოლუტურად სხვადასხვა ტექსტი აქვს, სხვადასხვა თემაზე და ამ კონკრეტულ კომპოზიციაზე სიმღერას ჰქვია Never Cry და ეს რაღაცნაირად ეხმიანება აი ყოველდღიურ ცხოვრებაში ვაწყდებით უსამართლობას და უსამართლობას ნებისმიერ ამბავში, ნებისმიერ სფეროში და ეს არის აი სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვისაც რაღაც უიმედობა აქვს, ვისაც ბრძოლის უნარიანობა აქვს დაკარგული და აი არ დანებდე და არ გააგრძელო, ხო, არ დაყარო ფარხვალი. მაგრამ გადმოდის, იცი, აი ეგ მოხდა და ეგ მოხდა. ხო, და აი ბოლოს, აი სუსუ ბოლო ნაწილში არის, აი როდესაც მე ვყვირი, აი can I won't go on just like this. აი რაღაცნაირად რო ცდილობ, რომ აი აღარ მინდა აი ასე და პირიქით, რომ მინდა რომ ვიბრძოლო. ხო და რაღაც მოუხდა ძალიან ანანოს ეს იდეა, ყველაფერი და ეს მუსიკალური ჟღერადობა და აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ამ
developers ჩვენ რო ვქმნით და ვწერთ, მე ამის mastering-ი ხდება Leno Records-ში და ხო დიდი მადლობა მართლა თითოეულ ადამიანს, ვინც გვერდში გვიდგას და ვინც ჩვენთან ერთად ქმნის საინტერესო რაღაცას. ხო და რაღაც ხარისხი იკითხება რა და პრინციპში ხარისხზე მე მგონი ეჭვი არავის გვეპარება და როდესაც 200 ადამიანი შეიკრიბება და კოლაბორაციას გადაწყვეტ და ერთად მუშაობას, უკვე იმის გარანტიაა რომ ხარისხიანი პროდუქტი გვექნება ჩვენ და მსმენელსაც რა თქმა უნდა. ასე ფიქრობ და ასე სამომავლო გეგმეთ გითხარით ისეთი კონკრეტული. კონკრეტული სამომავლო. Да, რა კონკრეტულიც მაშინ. აი უახლოეს მომავალში დავაანონსებთ ერთ კონცერტს. აა ბეთებიცის და მეორე კონცერტსაც დავაანონსებ, რომელიც არ იქნება ბეთებიცი და იქნება სხვა ჟანრის, სხვა პროექტი. ხო, სხვა პროექტი. მაშინ ასე შევთანხმდეთ, რომ უკვე აქ უნდა გვიმღეროთ, ანუ ვიდეო ნახეთ და შემდეგი მოსლო უკვე კონცერტების ანონსი იყოს აქ. კი, მე და ერეკლე არ ჩერდებით, არა, მართლა იყო იმიტომ კი არა, რომ რაღაცნაირად გვინდა თავი წარმოაჩინოთ, მართლა ყოველდღიურად რაღაცას ვაკეთებთ. ეს ყოველდღე ბიტებს აწყობს, მიგზავნის მე სახლში, მე ყურსასმენებით რაღაც ტექსტ და მელოდიას ფიქრობ და მე ამ ყოველფერს ვაჯამებ და ძალიან დიდი სიამოვნება ამ ადამიანთან ერთად მუშაობა. ყველაზე დიდი პრიორიტეტი არის ის, რომ საერთო ინტერესები გაქვს და აი ამ ინტერესების ირგვლივ ვერთიანდებით და ეს თანხვედრა რო არის, მე შემდეგ ეს არის რა, აი ყოველფერს გარანტი რომ მე ესეთი საინტერესო პროდუქტი დადო და მე შეთავაზო მსმენელს და მაყურებელს, ასე რომ ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას. ხო, აი მეორე პროექტზე უფრო მეტი ინფორმაცია გვჭირდება. მეორე პროექტი ესე კონკრეტულად რამე თაურიან სახელი არა, არის უბრალოდ ელენე კალანდაძე, ერეკლე გეწაძე და ვაკეთებ ბევრ სხვადასხვანაირ მუსიკას. არის ეს ჰაუსის ელემენტებით, უფრო ესეთი მსუბუქი, ვიდრე ეს, ხა ეს ტრეპი ცოტა მძიმე არის. ეს ალბომის სახით შეიძლება გამოვიდეს. ხა ესეთ მომენტებში გამოვა და თან ყოველდღე არა, მაგრამ ყოველ კვირას იდება ეს, რა ქვია, ახალ-ახალი ტრეკი Spotify-ზე და Apple Music-ზე და YouTube-ზე და SoundCloud-ზე. და მოძებნოთ და ადევნეთ თვალყური. ეს კლიპის დევს YouTube-ზე შეგიძლიათ ჩვეულებრივად ნახოთ. ხო, გეგმები გვაქვს და აუცილებლად მერე მოვალთ ხოლმე და გაგიზიარებთ. ცალცალკე გეგმებზეც გვესაუბრეთ. და არაფერი ცალცალკე გეგმები არაფერი არ მაქვს. დილით ვიღვიძებ ხოლმე და ვარ გადაცემაში და შემდგომ მთელი დღე ვუთმობ აი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან უცნაურია რა, აი მთელი ამდენი წლის განმავლობაში მე როდესაც მღეროდი, აი არაფერი რაღაცა ჩემი საკუთარი არ გამაჩნდა, რაღაცა თითქოს დრო არ მქონდა იმისთვის, რომ და თან არც მყავდა ადამიანი, ვინც რეალურად ასე გამიგებდა რა და ზუსტად ჩემი ანალოგია ეს ყუპის ცალებით ვიპოვე ერეკლეს სახით, იმიტომ რომ მე ყოველთვის უკვირდებოდი რომ აი ჩემი რაღაცა ინტერესები მუსიკალური მხრივ ძალიან მრავალფეროვანი იყო და აი სხვადასხვა ჟანრის მიმართულებით და აღმოჩნდა რომ ერეკლეც ასეთი არის, მრავალ ჟანრში მოღვაწეობს და რაღაცნაირად მაგიტო გავერთიანდით და მაგიტო ხო საერთო სათქმელი გქონდა. ანუ მე როდესაც მღერი ჩემს მუსიკალურ სათქმელს ერეკლე ამბობს და როდესაც ერეკლე უკრავს მის რაღაცა ვოკალურ ნაწილს მე ვამბობ ხოლმე და ეგ ძალიან საინტერესო. ქართულად ხომ არ გიფიქრე, აი ბეთებიც არ არსებობს ხო ქართული ერთი რაი? ქართული რეციტატივი ძალიან საინტერესოა. სხვათაშორის ბახო ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს და ასე გვირჩევს რომ რაღაცას ვიტყვი რომ შენ თანაბრად კარგად ვღერი ქართულადაც და ინგლისურადაც, ანუ ქართულ და ინგლისურ ენებზე. იცი რა არის? ამიტომაც ვფიქრობ რომ გამოგივა. მე ვხდები რასაც მეუბნები და რა არის იცი, აი ეს ყველაფერი იმდენად გულწრფელად მოდის ჩემგან ტექსტს წერ, ანუ ფიქრობ ჯერ ინგლისურად და შემდგომ ეს რეალურადაც ასე ხდება ხოლმე რა ცხოვრებაშიც, რა ძირითადად ფიქრობ ჯერ ინგლისურად და შემდგომ ქართულად, იმიტომ რომ უცხოეთში ცხოვრება მრავალწლიანი იმოქმედა და ამიტომ ეს ყველაფერი ტექსტი და ეს სათქმელი ინგლისურად გამოდის ჩემგან და ქართულად მიჭირს, მაგრამ არ ავშავს, არ ვიცი, ვცდი. შეიძლება ინგლისურად აზროვნებს მე მე თარგმნი. ხო, სადოთ, არ ვიცი. იცი რა, საინტერესოც იქნება და რო გამოგივა ამაში ეჭვი არ მეპარება. ნამდვილად. ოკეი, ოკეი. ერეკლე მაგნიშნა, რომ პანდემიამ შეგვიშალა ხელი, თუმცა ეს პერიოდი ძალიან ნაყოფიერად გამოიყენა, ხო, რეალურად, რაღაც დადებითი მხარითაც. რეალურად პანდემიაში გავიცანით, პანდემიის დროს გავიცანით ერთმანეთი და აი მქონდა რაღაცნაირად, მარტო მქონდა ეს პროექტი დაგეგმილი, მაშინ არ ვიცნობდი ელენეს. და დაიწყო პანდემია და აი შემინელდა თუ რაღაცა გამიჩერდა ეს პროექტი და აი ამ დროს შემხვდა თან ელენეც და მოდი ბარემ, ხა მოდი ცადოთ ერთად, აი რაღაცა ეგ იყო რა, აი მოდი გავტესტოთ.
და ნუ ამ პანდემიაში რაღაცნაირად ამ შეზღუდულ დროებში და ამ ჩაკეტილებაში მოხდა ის, რომ ძალიან გავუგეთ ერთმანეთს. აი საერთოდ რა რაღაცა დაღვინდა იდეები, დაიწურა და რაღაცა უფრო კი, კი, აი საინტერესო იდეების განხორციელება, ხო მარტო ჩვენ არ ჩივით, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენს გარშემო რა რაღაცა ყველაფერი შენელდა და ისეთი მასშტაბებით აღარ ტარდება არც კონცერტები, არც ღონისძიებები და არაუშავს ეს არანაირად არ გვიქმნის ჩვენ რაღაცა იმ განწყობას, რომ აღარ ვიმუშაოთ, აღარ ვიშრომოთ. პირიქით ამ ყველაფერს ვაგროვებთ, უფრო მეტად ძლიერდებით, უფრო მეტად ვგვინდებით, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით და უფრო მეტად მზად ვართ იმისთვის და კონკრეტული მიმართულებები გვაქვს ხოლმე, აი საით უნდა წავიდეთ, რას უნდა დაუმიზნოთ, ეს ყველაფერი გამოცდილება არის, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდ სიამოვნებას და ბედნიერებას. ჩვენ ერთი პლუსი, მთავარი პლუსი იყო ის, რომ დრო დაგვრჩა საკუთარ თავთან, ხო? უფრო მეტი ამ პანდემიის დროს და ეს დრო გამოიყენეთ. მაგრამ მე მგონია რომ გვეყო. დასრულდეს იმედი, მალე დასრულდება და ორი ზედმეტი კონცერტიდან კონცერტზე, სპექტაკლიდან სპექტაკლზე მივლით და გავატარებთ და მე ვიწუწუნებ, რომ დრო არ ფრჩება არაფერი. ისე ვიწუწული ჯობს. ორი ზედმეტი რაღაცა მოაცილა რაღაც კუთხით პანდემიას, ხო რაღაცა თუ შეგიძლია რომ კონცენტრირება მოახდინო და რაღაცნაირად არ გაიფანტები ამ გარემომ და ამ დრომ, თითქოს რაღაცნაირი ფოკუსირების საშუალება მოგცა. არა, ნამდვილად ამას შეუძლებელია რომ გაექცე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მე არ ვახსენებ, არ ვამბობ რომ რა ცუდი მხარეც აქვს ამ ყოველთვის, მაგრამ ყოველთვის რაღაცნაირად უნდა ვეცადოთ ადამიანებმა, რომ სხვა კუთხიდანაც შევხედოთ, რაღაცნაირად ჩვენ თავთან დავრჩეთ, რაღაცებზე დავფიქრდეთ, რა უნდა გამოვასწოროთ, ეს პირიქით რა, ანუ შეიძლება რომ ყოველთვის. ეს ტრეკიც და ვიდეოც შევიდა, ამას ახსენებ. ხო, რა ვიჩემებთ შემთხვევით? მართლა გულწრფელად გიუსავთ, ძალიან კარგი ნამუშევარია ყველაფრით და რაღაცნაირად სრულფასოვანი შეიძლება ითქვას და გელოდებით რა. ძალიან დიდი მადლობა. გელოდებით კონცერტს, ალბომს, ყველაფერს. კონცერტის ანონსით უკვე სტუდიაში. ვიგრიალებთ. აუცილებლად.